ბიცეპს ჟენევის ფორმატი რა გასყვაძლებს საერთოდ რა გასაგებია რომ სულ არაფერს რაღაცა ჯობია მაგრამ ეს რაღაც გაუგებარი ფორმატი რომელიც იყო გაგძლოს ეს მაინტერესებს ერთი და მეორე ძალიან მაინტერესებს ასევე რითი ზომება საერთოდ მუშაობის ეფექტურობა რო ჩვენ ღარიბ ქვეყანას არ აქვს ფუფუნება რომ ამდენი ელჩი ხალხს ყავს ბევრი ელჩი ქვეყანაში და რამდენად ეფექტურად მუშაობენ და რამდენად ეფექტურად იცავენ ისინი ქართული სახელმწიფოს ინტერესს როგორი ზომება მათი ეფექტურობა აი ესეც მაინტერესებს ამ სამ რამ მე ამ ფაქტორს აკავშირებს სისულელი ზოგიერთი ოპოზიციონერი ალავირების ეს არის ბოდოა რაღაცა მართლა ის თუ არ არის ასე ქართულოს რო ეწარმოდგეს თავის კანდიდატს დაუშვათ რომ 19-ი არის ქართულოს რომის კანდიდატი დაუშვათ რომ 19-ია ქართულოს რომის კანდიდატი მერე თავი კანდიდატების წარმოდგენები არის კანდიდატების კენჭის ხარ და მხარდაჭერა არის 80 ხო გამოჩ ყველაზე კარგი ჩვენაც გავაკეთეთ ამ პროცესში არის ის რო რეგლამენტი შევიტან ცვლება და ღია იქნება კენჭისყრა. ხო დავინახავთ ვინ მისცემს ხმაზა, ვინ არ მისცემს. აქამდე იქნებოდა ეს საშიში და ეს თამამინა ბიჭი, მითო გადავდგით ჩვენ რომ კენჭისყრა იქნება ღია. და ხო გამოჩნდება ვინ იქნება? ჯერდი ვინ არის 20-ის კანდიდატი, რაც მაინტერესებს. და შემიძლია პირდაპირ გითხრათ რომ თუ ვინმეზე გვეტყვით რომ ეს არის 20-ის კანდიდატი სახალხო დამცველს, ხმას არ მივცემ პერსონალურად მას. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან კარგი კანდიდატი იყოს, არ ვიცი. ამიტომ ეს ბოდოა ოპოზიციაში საიდან მოიტან რაღაცას მათემურად თუ არ იყვიდა განსხვავებულად თითქოს არიქა იმ წუთში ოცნებ რაშუაში ოცნებ უბრალოდ ჩვენთან მოდიოდნენ სახალხო დამცველების კანდიდატები რომლებიც გეუბნებოდნენ რომ რატო არ გვაქვს უფლება რომ ჩვენ აზრი ვთქვათ იმებს დეპუტატებს და ხალხს ჩვენ ვთქვათ რომ კი ბატონო რა და ეს ფავორიტიზმი რომ გინა ხალხი შეფასებები შვი კანდიდატთან ზოგ საერთოდ არ დაუწერი შეფასებები რას ნიშნავს ეს ზოგს რაღაცა უცნაური სისტემა გამო რასი რატო ეს არის უბრალოდ ფავორიტიზმი და რაღაცა ელიტური ჯგუფების მიერ ას გასწოლებს ხედო და ის არგუმენტი ის არის ახლა 19 ის ყوار რატო არ მომუსულა 7 ნუ მომუსულა 19 არ მომუსულა 20 ახალყო დამცოს ვიჩენ აუ 5 წელი და ჭირხა რა მე დღესაკენ ამ პარლამენტში ამიტომ არის ბოდვა და ცოტა რაღაც თავი მოთოქონ ამ ჩემმა ოპოზიციონერმა კოლეგებმა ან ჩაიხედო რაღაც თვითონ რასაც ამბობენ ის რომ ჭეშმარიტება რატო არის იმიტომ რომ კენჭის ხრა თავად კენჭის ხრა თუ თავისივე პარტიის წევრების ეშინიათ რომ შეიძლება ჩუმად მომწე კანდიდატს ამაშია საქმე თორე მე ზუსტად ვიცი რომ მითხარი ვინ არის ქართული მოწერის კანდიდატი ეხავე საჯარო და უფრო იას მას არ დაუჭირ არ ვიცი მაგრამ დანარჩენ ადამიანები რატომ დაუდო იმას კრაკრაკია დავაკრინო წვების უფლება მართლა გეუბნებით ერთ 7 ადამიანი მაინც მოვიდა ჩვენთან რომლებიც გითხრეს რომ არა გვირჩიეს და რატო არ გვაქფლება რომ ჩვენც მოგვისმინოთ და მოუსმინოთ არა მაქვს ისეთ სისულელებს იცახის ზოგიერთი ოპოზიციონერი რომ ის რა ქვია ჩვენთან მიმართებაში თუნდაც ელემენტარული ჩახედვა რომ რაღაცა შეეზარება ხო და რანაირად უნდა შევთანხმდეთ ასეთ ვითარებაში არ ვიცი ჩვენ არავინ არ ყოს ფავორიტი და იმ წარმოადგენთ ყველა არა ყოს არავინ ფავორიტი და მო დავშდეთ და მოუსმინოთ და ნახოთ აი მის მიხედვით გადაწყვეტ ინიციატივა ის იყო არის, მაგრამ ეს არის გარიგება ქართულად შემოსა ნაციონალურ მოძრაობას შორის. აი ერთი კითხვები დაუსვით, ჩვენ რაღაც სულელურ კითხვებს გვეშავენ ხოლმე. კითხვები დაუსვით ნაციონალურ მოძრაობას. რო გამოდიოდნენ და იძახდნენ რომ ასეთი საზღარი სამართლებრივად ასეთი გაუმართავი კანონი არ არსებობს და რატო თაუჭიდებენ ხარ? გასაწერია მიშელის დოკუმენტი. ჩვენ თავიდანვე წინააღმდეგი ვიყავით ამ მუხლის. თავიდანვე, იმიტომ რომ გენერალური პროკურორის არჩევის წესი გაცილებით უკუღმართი გახდა ახლა ვიდრე იყო მანამდე. და ქართული ოცნება და ვინ დაუჭირა მხარი ნაცნობ მოძრაობა ქართულზე რატო იმიტომ რაღაცაზე არ ეგარიგებული ხო ზარდა მიგიწეთ რა ვიცი არ ვიცი აბა როგორ შეიძლება ასე შარმიშელის დოკუმენტის არაფერს ქართული ოცნება მხარს არ უჭერს ლამის ნაციონალურ მოძრაობას და მანდამაინც ორივე რო ამბობს რომ ესო არისო არსებული მდგომარეობის გაუარესება და
ანტისამართლებრივი აქტიო ამას რატო გავიმას ხეს გადაფიჩინდნენ მანდა მაინც ამაზე რა ვიკითხე რაღაცაზე არიან გარიგებულები დარწმუნებული ძალიან ცუდი პუნქტი იყო ეს ჩვენ გამოიგეთ არქივი პირველივე დღიდან რამდენადაც ჩვენ ვიყავით მხარდამჭერები სამიშების დოკუმენტის რამდენადაც ჩვენ ვიყავით მხარდამჭერები რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო იმდენად თავიდანვე ჩვენ არ მოგწონდა ეს პუნქტი კატეგორიულად იმიტომ რომ აუარესებს და აგერ უშინაც უშინაც მოს დებატები გამოდიოდნენ და ორივე ნიძახდნენ რომ საშინელებას ვაკეთებთო ლევანმა თქვა და მართლაც ის პერფექტს გავდა ყველა რაც გუშინ ხდებოდა ერთი მხარეს და მეორე ციცაღლა რომ საშინელი კანონიაო და დიდი გულმოდგინების ამდენი მხარდაჭერა არც კანონს არ ყოლია და რატო არ ვიცი არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ეს ხო ცუდი ჩანაწერი ეს არის ცუდი ჩანაწერი არ მახსოვს სიმართლე გითხრათ არ მახსოვს ვინ დაწერა ვინ არ დაწერა მაგრამ აგერ რა გამოგუშინ ვინც ხარს უჭერდა ყველა აგინებდა ჯერ აგინებდნენ და მერე ხარს უჭერდნენ ამ პროექტს და რატო არ ვიცი სიმართლე გითხრათ ბატონო არ ვიცი ვიღა ჩემოიპარა და ჩაგვიწერა ვიღაცა ჩემოიპარა ჩაგვიწერა არ ვიცი